კესარია ძალიან ლამაზად გამოიყურები და მაინც ისევე როგორც ირაკლი. აი მე მინდა რომ კესარია და ირაკლი დაწილდნენ ამ ქალაქში, იმიტომ რომ ფაქტობრივად ორი უნაკლო ყავს ქალაქში. ანუ ეს ვიკენდზე მითუ ირაკლი მაკაცარია და კესარია აბრაამი. ნუ ამჯერად დაკავებულია, მაგრამ გამოიყურები ბეჭობ ამაღამ შენში შემოვა პარტაფები. ჩემი დამოკიდებულება ესეთია, თუ ვინმეს რაღაცა კონკრეტული აკომპლექსებს, მაგალითად ცვირი, ყური, ტუჩი აუცილებლად უნდა გაიკეთოს. სახეზე პლასტიკური ოპერაცია საერთოდ არ მაქვს გაკეთებული, ანუ რაც შეეხება ფილერები, კი, ფილერები მაქვს შეკეთებული, მაგრამ ოპერაცია რასაც ქვია ეს არანაირი, იმიტომ რომ დედაჩემს დაამგევარ და ანუ გენეტიკა მაქვს ძალიან კარგი და მადლობა ამისთვის ჩემ მშობლებს. გაკეთებული მაქვს მკერდი, საჯდომის კორექცია, მკერდის თავების კორექცია და ასე შემდეგ. საჯდომის კორექცია რას ნიშნავს, მოიცა? იმას, რა? ანუ ჩაიდგი? არა, შენ რო არ მაჩვენო, ეხა აქედან არ გაგიშვე. არა, კი, აჩვენე. გეხვეწე. ნუ არ ვიცი, ეხა ისეთი შარვალი მაქვს, რომ აიწიე. ვაუ. მე მგონი. მოიცა. ვაუ. ნინი გამეზარდაშვილი ფიტნეს ინსტრუქტორი, ფეხზე წამოაყენეთ და მე შეიძლება ნამდვილად არ ვარ მოსწრები. ერთად ყველა არ ვარ შორს მაგდენს ნამდვილად ვერ აჯობებს იმიტომ რომ ჩემი არის ანუ შექმლი გაკეთებული და არ მგონია რომ რაღაცა ვარჯიში და არის რომ თქვა ვარჯიშის. არა, მე უბრალოდ არ მქონდა ცუდი, მქონდა ძალიან კარგი, მაგრამ მე არასდროს მაყოფილდები კარგით და მინდოდა მქონოდა საუკეთესო. ნინის მე ვიცნობდი დაახლოებით 3 წლის წინ, როდესაც არისო ფიტნეს ინსტრუქტორი და ნუ ძალიან დიდი ტრანსფორმაცია განიცადა და ნამდვილად ეს შედეგი არის სახეზე. რა ნინი, არის ალბათ რაღაც გარკვეული ნაწილი, მაგალითად ქალისთვის ვიცი რომ კერც ვარჯიშით ვერაფერს ვერ უზავ. ესეათ არა, ასევე ვერაფერს ვერ უზავ. ინფორმებზე, მოდი.